medicali, vom indica și medicali, ar oameni și ai să ai is terius din unicat, stole, ai să și au venit la anterior comisie, da? Da, mai mic potriu, ne-am dat cu precedent o a, de la zilei conferenței, au dusat, s-a cărat toți prezidentii, s-a cărat toți parlamentii, s-a fost un mare deputat de pris, am făcut, s-a dus la Dorma, s-a trecut și o organizație, s-a rămas chiar de pris, s-a auzit o evri, ăla e etat, stăpit, m-am gândit asta, e istor, pipică, tu bubur, și nu-ți pot hăi, ca o dată, unul ziua, fi să trazi, da? Politicul scoarbă și rea instrumente, pe scoarbă, ca ne pic, dar hau, ca să te-ți arăt, m-am gândit, m-am gândit, s-a tăiat și un premis, am ochi de vreodată, pe ilor, și am promis, am s-a gândit, Genderul თანასწორობის კვირეულის ფარგლებში 16 მარტს სასტუმრო რედისონში გამართულ კონფერენციაზე სახელწოდებით საკანონმდებლო ინიციატივა და ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაზრდა სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტმა გიორგი მარგულაშვილმა აღნიშნა, რომ ქალები უფრო აქტიურად უნდა იყვნენ ჩართული, როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლებისა და წარმომადგენლობითი ორგანოების საქმიანობაში. მარგულაშვილის თქმით, ასევე კარგი იქნება თუ საქართველოს მომდევნო პრეზიდენტი ქალი იქნება. Pe care să danișoas fazi imiștiș o mulțreva, pălăzi un pro democratic proces și an proces și rode să-ți halfi, ca să ajungă doriva, e ce stau în țara la Ghinus. Cât mai rău bisa, tu centralului, țara la Ghinus, organul parlamentului, doneze, ce imiștiș rom, real la Ghinus, de ședinte, real la Ghinus, de tam, doneze, ce în șemul lui Hot, Potrivit sistema, potrivit sistema, zis, pa, da, s-o șefe, tu le vei viali, la povi, dovolu, da, jedna șefe, tu le vei viali, la povi, tu le vei viali, na bici, ja, tu le vei viali, da, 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 ușo, ai, ai, sapos, momovani, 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 ce nu vezi, a mașini de mare, absolut, la care sunt nevoli, da, mă uzo, de, ce sunt politicul speț, s-a zis, da, s-a activat, vivat, tot, am primat, tu le Parlamentul თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის თქმით, გადაწყვეტილების მიღებისა და კონკრეტული ინიციატივების განხორციელების ეტაპზე გადასვლის დროა. Ამ მხრივ განსაკუთრებით გადამწყვეტი იქნება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები. Თავმჯდომარის თქმით, რესპუბლიკურ პარტიაშიც კი, რომელსაც თავად წარმოადგენს, არ არის კონსენსუსი გენდერული კვოტის, როგორც დროებითი წამახალისებელი ზომის შემოღების შესახებ. Სწორედ ამიტომ აუცილებელია, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა კარგად იმსჯელონ ამ თემაზე, სანამ ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტს უყრიან კენჭს. Პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა გენდერული კვოტის შემოღების შესახებ პოზიციები კონფერენციაზევე დააფიქსირეს. Კანონპროექტია წინადადება, რომელიც იქნება შეთავაზებული პარლამენტისათვის. Ის უნდა იყოს გასულადობის თვალსაზრისით პერსპექტიული. Ანუ მიღებადობა, შესაძლებლობა კანონის გატანისა პარლამენტში უნდა იყოს შესაძლებელი, ეს როგორც ერთ-ერთი კომპონენტი. Და უბრალოდ მინდა ყველა ინიციატორს ამა თუ იმ წინადადებისა თქო გაითვალისწინოს აღნიშნული მომენტი, ერთის მხრივ გაითვალისწინოს ის განწყობები Parlamentul არსებული politicor პარტიებისა, რომელიც არსებობს ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის ზრდასთან დაკავშირებით, კვოტებთან დაკავშირებით და ყველაფერს თავი დავანებოთ გაითვალისწინეთ ის, რომ დღეს 133 მამაკაცია პარლამენტში და ის პარტიები, რომლებიც არიან პარლამენტში, მაინდამაინც კეთილგანწყობილი არ არიან, ვიღაც რომ თქვა, ამ ტიპის საკანონმდებლო ცვლილებებისა. Процеси დროებითი ზომა. Motivele mi se. Normaluri, sașuri,
აკლია კალი ქართულ პოლიტიკას. მიმდანა ქალებს აჭირდებათ პოლიტიკა, ქალებს აჭირდებათ, მაგრამ არა მხოლოდ ჩემი აზრით, არა იმდენად, რამდენადაც ქართულ პოლიტიკას ჭირდება ქალების მნიშვნელოვანი მონაწილეობა, ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების კრებულში და არა მხოლოდ ინიციატორებში. Aș fi izlebat ca motovot, ca amaze, unde mi s-au urcat, ce am intrat, realul, ca ar fi un sistem cu așa o soare, tu nu-ți mi-e vilot, ca dacă nu se învăță să ne vedem metalul aritmetica, ori nu da procent ea în cota schi, ce am vrea mai ca nu s-au urcat, vrem ni-l accept, vrem parlul în cita, vrem parlul în cita, vrem parlul în cita, organul EFSI, asta era un instrum ce am făcut, vrem ce vrem să facem, vrem să facem, vrem să facem, vrem să facem, vrem să ჩვენ განა არ იქნება სოლიდარობა, არ იქნება როგორც თქვა ჩვენ პრობლემას რეალურად თვალსაჩუქებთ პრობლემაზე, ანუ საარჩევნო სისტემის ცვლილებაზეც უნდა ვისაუბროთ ერთ პარტიაში. თუ არ შეიძლება სწორედ ის მაჟორიტარული და პროპორციული განაწილება, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, ამ პრობლემას ვერ ამოვიღებთ. კონფერენციის ორგანიზატორია სამუშაო ჯგუფი ქალთა პოლიტიკური მონაწილეობისათვის, რომელიც საქართველოში ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გაუმჯობესების მიზნით ადვოკატირებისა და სტრატეგიის დაგეგმისათვის ერთობლივ პლატფორმას წარმოადგენს. სამუშაო ჯგუფი შედგება ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისა და ექსპერტებისგან, რომლებიც ქალთა პოლიტიკური გაძლიერების თემაზე მუშაობენ. ასევე საერთაშორისო სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებისგან, პოლიტიკური პარტიებისა და საქართველოს სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლებისგან. სამუშაო ჯგუფის წევრია ქალთა საინფორმაციო ცენტრიც. კოტები არ არის მთავარი პასუხი იმ პრობლემისა, რაც დღეს ჩვენ ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას შეიძლება აწუხებდეს. კოტები არის უბრალოდ ის დროებითი ნორმა, რაც ხელს შეუწყობს ქალთა პოლიტიკურ ჩართულობას. მოგეხსენებათ, რომ 50%-იან კვოტირებაზე გვაქვს საუბარი, თუმცა საპარლამენტო სიებით და არა მაჟორიტარით, რაც საბოლოო ჯამში პარლამენტში ქმნის დაახლოებით 38 ადგილს 150 ადგილიდან. ეს არც ისე დიდი მაჩვენებელია, თუმცა დასაწყისისთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ მხარეს იქნეს გადადგმული ეს ნაბიჯები. We at USAID believe that women's participation in politics and in elected office is extremely important. Women, in fact, all segments of society bring very much to the richness of the political process, and it's important that all voices be heard. Women also bring voices that tend to help on important social issues, so it's extremely important to have greater participation. And the way we manifest our support for this is to encourage public debate of the issue, such as is going on today. საერთაშორისო პრაქტიკა მაჩვენა, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ქალები მეტად მონაწილეობენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ქვეყნის სტაბილური განვითარების ინდექსი გაცილებით მაღალია. მნიშვნელოვანია საზოგადოება სწორად მიეწოდოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას გულისხმობს გენდერული კვოტის შემოღება საკანონმდებლო დონეზე. რატომა ეს ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გასაზრდელად სწრაფი და ეფექტური მექანიზმი, ან როგორ განაპირობებს ქვეყნის მდგრად განვითარებას მეტი ქალი პარლამენტში?